კლების მინისტრს ოზარ სუბარი უკვე მოვიდა ჩვენთან დიდი მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი დღეს გაერო აღნიშნავს ლტოლთა საერთაშორისო დღეს და მე მინდა რომ ინტერვიუს ბოლოს ამ თემაზეც ვისაუბროთ მაგრამ უნდა დავიწყოთ ერთ-ერთ მწვავე პოლიტიკურ თემაზე საუბრით ბატონ სოზა ევროპის სახალხო პარტიამ დღის ბოლოს გააკეთა განცხადება უკვე ცნობილია ჯოზეფ დოული პოლიტიკურ წრეებში თქვენიცით და მან მოუწოდა საქართველოს მთავრობას რომ არჩევნებამდე ციტატას ვკითხულობთ ყველა პოლიტპატიმარი გაათავისუფლოს მათ შორის ვანო მერაბიშვილიო. Თქვენ არაერთხელ გაგიკეთებიათ განცხადება იმის თაობაზე, რომ ტყუილია ის, რომ ვანო მერაბიშვილი გაყვანილი იქნა ციხიდან. ეს თქვენი განცხადებები არის ცნობილი. ხომ არ ფიქრობთ, რომ დღეს უკვე მოხდა თუ არა ეს ფაქტი, ამას აღარ აქვს მნიშვნელობა და პოლიტიკური შედეგი უკვე დამდგარია. Ის, რომ ასეთ დონეზე ევროპის პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები აკეთებენ ასეთ საჯარო განცხადებებს, უკვე ნიშნავს, რომ პოლიტიკური თვალსაზრისით პრობლემებია. Ყველა პოლიტიკური პატიმარი, შეიძლება მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მოესალმებით თქვენს მაყურებლებს. Ყველა პოლიტიკური პატიმარი საქართველოში გათავისუფლდა 2013 წლის იანვარში ამნისტიის აქტით და მას შემდეგ პოლიტიკური პატიმრები საქართველოში არ არიან. Თუმცა რასაკვირველია ზოგჯერ სასამართლო გადაწყვეტილებებში გარკვეული სახის მტკიცებულებების დონე შეიძლება არ იყოს საკმარისი. Არ გულისხმობ ამ შემთხვევაში არსებით განხილვებს, იმიტომ რომ არსებით განხილვაში ჯერ არ ყოფილა შემთხვევა, რომ ვინმესთვის რამე მიესაჯოთ ბოლო წლების განმავლობაში და ეს ხო გადახრილი ბრალდების მხარეს, როგორც წესი უფრო მაინც არის გადახრილი ხოლმე და ასეც უნდა იყოს ბრალდებულის მხარეს, მაგრამ გულისხმობ აი ეს ევროპის სასამართლოს იმ აბსოლუტურად სწორ შენიშნოს, რომელიც ვანო მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობის მესამე სასამართლოში მესამეჯერ განხილვას ეხებოდა, როდესაც ევროპის სასამართლომ თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ პირველი ორი გადაწყვეტილება წინასწარი პატიმრობა წინასწარი პატიმრობის შეფარდების შესახებ იყო კანონიერიც და დასაბუთებულიც, მესამე შემთხვევაში მოსამართლემ ერთი წინადადებით გააკეთა შეუფარდეს პატიმრობა აღკვეთხონისებად, მას არ დაუსაბუთებია და ეს არის ცუდი პრაქტიკა ძალიან, ამაში მე აბსოლუტურად ვეთანხმები ევროპის სასამართლოს. რაც შეეხება ევროპის სახალხო პარტიას, მათ ამ სასამართლომდე არაერთხელ გაუკეთებიათ მსგავსი განცხადებები და არასდროს მსგავსი განცხადება არ გაუკეთებიათ მაშინ, როდესაც ქვეყანაში მართლა იყვნენ პოლიტიკური პატიმრები, გულისხმობ 2012 წლის ოქტომბრამდე და 2013 წლის იანვრამდე, ანუ ამნისტიის აქტამდე პერიოდს და არასდროს არ მოუღიათ მაშინ, როდესაც ხდებოდა ამ ქვეყანაში ჟურნალისტების დევნა, რბევა, მათ შორის როდესაც ქართულ ჟურნალისტებს აძლევდნენ პოლიტიკურ თავშესაფარს, პოლიტიკური ნიშნით ევროპის ქვეყნებში, ვახტანგ კომახიძე, თქვენი კოლეგა არის ამის უსაქმარლესი ევროპის სახალხო პარტიის ცნობილია თქვენი მოსაზრება ევროპის სახალხო პარტიის პოლიტიკური ანგაჟირებულობის შესახებ, თუმცა დღეს ანგაჟირებულობა არ არის მათი პოლიტიკური პლატფორმა და ნუ გასაგები. ეკონომიკურ ფორუმს ესწრებოდა ყოფილი პრემიერ ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც ამ თემაზე გააკეთა კომენტარი და მათ თქვა, რომ კითხვები გაჩნდა იმის გამო, რომ თავის დროზე არ ჩატარდა გამოძიება ამ საქმეზე. გამოძიება, რომელმაც არ დადო შედეგი, რომელიც არ ჩატარდა და რომელმაც არ დადო შედეგი. ეს იყო ერთ-ერთი მტკიცებულება, როგორც ჩანს სასამართლოსთვის, რომელმაც თქვა, რომ პრაქტიკულად ალბათ ადგილი ჰქონდა ასეთ რამეს, ხო, ალბათ ადგილი ჰქონდა ვანო მერაბიშვილის გაყვანს, რადგანაც არ ეს სხვა თემაა, ეს არ ეხება პოლიტპატიმრობის თემას, მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ მოინდომა ყური იმ ხრიდან მოება ქვეყნისთვის. თუმცა რომ არ ყოფილიყო განაჩენი, არ იქნებოდა ასეთი ინტერპრეტაციაც, ხომ? მე სხვა რამეს ვამბობ ხა. Პოლიტიკური პატიმარი თემა, პოლიტიკური პატიმრის არის სხვა რამე. მათ რაც თქვენს, რომ ის გამოძიება არასწორად ის გამოძიება უნდა ჩატარებულიყო, გაიყვანეს თუ არა ამ საკითხზე. Da, რომ რადგან არ ჩატარდა გამოძიება, ეს აჩენს, ეჭვებს, რომ შეიძლებოდა ეს პატიმრობა, თავისთავად სწორი და კანონიერი პატიმრობა, ყოფილიყო გამოყენებული ზეწოლისთვის, რომ სხვა საქმეებზე მიეღოთ ჩვენება, ამას პოლიტიკურ პატიმრობასთან არაფერი საერთო არ აქვს. მის ადგილას, რომ ყოფილიყო, ვთქვათ, ყოფილი შინაგან საქმეთა და პრემიერ-მინისტრის ადგილას, რომ ყოფილიყო ვინმე კანონიერი ქურდი, რომელსაც მიუსაჯა სასამართლომ კანონიერად პატიმრობა და შემდეგ ევროპის სასამართლოს შეეტანა ეჭვი, რომ ამ კანონიერი ქურდის ეს კანონიერი პატიმრობა გამოყენებული იყო მას ზეწოლისთვის, ხომ არ იყო გამოყენებული უფრო სწორად, რომ სხვა კანონიერი ქურდის რომელიმე კრიმინალურ ქმედებაზე მიეღოთ რაღაც ინფორმაცია, ესეც ისეთივე დარღვევა იქნებოდა, როგორც პოლიტიკოსის მხრიდან. სამართლებრივი თვალსაზრისით ლაპარაკობდა, პოლიტიკური შეფასება რო გააკეთა, იყო თუ არა შეცდომა, რომ არ ჩატარდა გამოძიება. რა თქმა უნდა, დღევანდელი თვალსაზრისით ეს იყო შეცდომა.
და ისე და ისე პოლიტიკური შეცდომა სწორად, იმიტომ რომ როცა არ დაიწყო გამოძიება პროკურატურა, მას ჰქონდა ამისი საკმაოდ მყარი სამართლებრივი საფუძველი, თუმცა მე პირადად მაშინაც მიმაჩნდა იუსტიციის მინისტრმაც არაერთხელ თქვაში და საუბრებში და რამდენიმე დღის წინ ხმამაღლაც, რომ ჯობდა დაწყებულიყო გამოძიება ისევ და ისევ იმისთვის, რომ ყველა ეჭვი გამქრალიყო. ხოლო მე აბსოლუტურად გამოურიცხავ, მაგრამ ამ ეჭვებს თუ ექნებოდა რაიმე მისხალი საფუძველი, ისიც უნდა ცოდნოდა საზოგადოებას და შესაბამისი რეაგირებაც უნდა მომხდარიყო. მაგრამ პროკურატურა წავიდა სხვა გზით, პროკურატურა წავიდა იმ გზით, რომ რადგან არ არსებობს არანაირი საფუძველი, რომ დაიწყოთ გამოძიება, რადგან არ არსებობს რაიმე მტკიცებულება, რადგან გაჩნდა ეჭვები იმის გამო, რომ თქვათ, მერაბიშვილმა განცხადება გააკეთა, არა იმავე დღეს, რო სამას ამის გაკეთება შეეძლო, ან მეორე დღეს, არამედ სამი დღის მერე და სამი დღის დაგვიანებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შესაბამისად საფუძველი, რომ დაიწყოთ გამოძიება სამართლებრივი, არ არსებობს. თუმცა დღეს გამოძიება დაიწყება, დღეს გამოძიება ალბათ დაიწყება და გამოძიება დაიწყება სწორედ იმიტომ, რომ ამ შემთხვევაში ევროსასამართლო რაც თქვა, მას სჭირდება უცებად გადაწყვეტილება და დღეს უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება ჩვენი მხრიდან უნდა დადგეს, უნდა გახდეს პრიორიტეტული, ვიდრე სამართლებრივი, როგორც გახდა თქვა ერთი წლის წინ თუ ორი წლის წინ, როცა იყო ამ ფაქტზე ხმაური. საგანგებო მიმართვა გავრცელა პრემიერ-მინისტრმა, პოლიტიკურ ძალებს, სახელმწიფო უწყებებს, მთელ საზოგადოებას მიმართავს პრემიერი, რომ უარი ითქვას ძალადობრივ მეთოდებზე, სიძულვილის ენაზე, ოპონენტების შეურაცხყოფაზე, ღირსების შემლახავ ქმედებებზე. ვისთვის არის ეს განცხადება? ვინ არის ადრესატი? ეს არის მართლაც დაუშვათ პოლიტიკური ოპონენტები, ეს არის საერთაშორისო საზოგადოება, თუ აქ ასევე ხაზგასმული არის, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება არის დაუშვებელი და ეს არის მიმართვა დაუშვათ ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართ, სამართალდამცავების მიმართ? თქვენ როგორ აფასებთ? ამის ადრესატები ვართ ჩვენ ყველანი, ხელისუფლებაც, თვითმმართველობებიც, პოლიტიკური პარტიებიც. თუმცა მიუხედავად პრემიერ-მინისტრისადმი დიდი პატივისცემისა, მაინც მგონია და ძალიან მინდა რომ ცდებოდე, ერთ კონკრეტულ ადრესატთა შემთხვევაში ეს ფუჭად გასროლილი სიტყვებია: სიძულვილის ენას, სიცრუეს არასდროს არ მოიშლის ნაციონალური მოძრაობა. სამწუხარო რეალობა არის ასეთი, ეს არაერთხელ მითქმის პირად საუბრებში პრემიერთან, რომელსაც აქვს განცდა, რომ შესაძლებელია ერთხელ და სამუდამოდ დაუძლიოთ ეს დაპირისპირება ამ ქვეყანაში. მეც ამის დიდი სურვილი მაქვს, მეც ამის დიდი იმედი მაქვს, რომ მოგოდ ამის იმედი მაქვს მხოლოდ 2016 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, როდესაც ქართველი ხალხი დარწმუნებული ვარ ნაციონალურ მოძრაობას მიუჩენს თავის საკადრის ადგილს. სანამ ესენი არიან ამ ქვეყანაში, ძალიან ძნელია, რომ სიმშვიდე და სიმართლე იყოს. თუმცა სწორედ ნაციონალები ამბობენ, რომ არიანში გულისხმობ სანამ ხელისუფლებაში გარკვეულ ძალას წარმოადგენენ. სწორედ პრემიერის განცხადებები, ეს არის ფასადი და არავითარი რეალური ძალა და გავლენა პრემიერ-მინისტრის ამ კონსტრუქციულ იმიჯს პოლიტიკურ პროცესზე არ აქვს. თქვენ შეგიძლიათ დღეს დანამდვილებით თქვათ, რომ აი ამ პრინციპების შესრულება იქნება სავალდებულო სამართალდამცავებისთვის, ქართული ოცნების მხარდამჭერებისთვის, აქტივისტებისთვის, მათ შორის და უშუალოდ სპორტსმენებისთვის, პროფესიით სპორტსმენებისთვის, რომლებიც ასე ენერგიულად გამოხატავენ თქვენს მიმართ თავიანთ მხარდაჭერას? როგორ გააკონტროლებთ ამას, როგორ დაავალდებულებთ მათ პირველში თქვენ მხარდამჭერებს, რომ დაიცვან ეს პრინციპები? აბსოლუტურად სავალდებულოც იქნება და შესრულდება კიდევაც, მაგრამ ერთი წუთით ის, რომ არ მოხდება დანაშაული, არ მოხდება კრიმინალი ზოგადად ქვეყანაში, რაიმე ტიპის დანაშაული და მათ შორის საარჩევნო, ესეთი რამე მსოფლიოში არ არსებობს. მაშინ ჩვენ ვიცხოვრობდით არა დედამიწაზე და არ ვიქნებოდით დამძიმებული ადამიანისწოდვით, არამედ ვიქნებოდით ანგელოზები ან რაღაცა ის სამოთხეში ვიცხოვრობთ. ეგრე არ ხდება. სწორედ იმიტომ არის სახელმწიფო, რომ ებრძოლოს დანაშაულს, ებრძოლოს დარღვევებს. სწორედ ამიტომ არის ისევ და ისევ პრემიერის ინიციატივა, რომ გამკაცრდეს კანონმდებლობა ზოგადად ძალადობის ფაქტებზე და განსაკუთრებით, როცა ეს ეხება საარჩევნო დარღვევებს და საარჩევნო ძალადობას, და რატომღაც ოპოზიცია ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივასაც ქილიკით შეხვდა. სწორედ ამიტომ მოხდა არა ეს ინიციატივა და სწორედ ამიტომ არის წარდგენილი ცვლილებები პარლამენტში მთავრობის მიერ, რომ ეს ამას იქნება ძალიან სერიოზული პრევენციული ძალა და ამას იქნება ძალიან სერიოზული პრევენციული შედეგი ამარჩევნებზეც და ნებისმიერ მომავალ არჩევნებზეც. ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ავიღოთ 2013 წლის არჩევნები საპრეზიდენტო, 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნები და დავინახავთ, რომ იქ ნულის დონეზე იყო დასული რაიმე ტიპის დარღვევა,
გამონაკლისი მთელ ამ 4 წლის განმავლობაში კიდე შიგდაშიგ რაც არჩევნები იყო ხოლმე იმ იქაც გამონაკლისი ერთადერთი იყო კორცხელის მაგალითი და კორცხელს თუ შეიძლება რაიმე დადებითი ჰქონდეს დადებითი ერთი ის არის რომ ეს იყო კარგი გამოფხიზლება ჩვენთვის კარგი ცივი შხაპი რომ tu arvichnevit khizlaps gavsi incidentebi sheleboda mohtariqo da atsi ver mohteba storod imetro mohta kurtskheli da mohta gatslebit adre ramdenme tvitadre archevnebam batonsze rogoria tkveni piradi politikuri gegma satkhedavt tkven tavs sakanondeblo organoshi aghmasrulebel khelisuflebashi ra tipis ra rolshi asrulebt kartsnelis sadas gundi chatvis sajiro ikviknebi me chems rol sadas arunaviqo shevasrulob imetro tundats ერთ ადამიანს შეუძლებ რო დავარწმუნო ხმამისე სიმართლეს და სიმართლე დღეს არის და ქვეყნის გადარჩენა ეს არის დღეს ქართული ოცნების დამაჯერებელი გამარჯობა და შეიძლება ქართული ოცნების გამარჯობა არანაკლებ მნიშვნელოვანი რომ მართლაც აბოლოოდ ჩავაბაროთ წარსულს სიცრუის და ძალადობის 9 წლიანი თუ 10 წლიანი პერიოდი დევნილების დარწმუნებას თუ შეძლებთ თუ დაგიჭერენ ხარს ისინი დევნილები მე მგონი ძალიან კარგად ხედავენ როგორ რადიკალურად შეიცვალა დღეს პოლიტიკა, როდესაც წინახელისუფლება ძალადობრივით ასახლებდა თბილისიდან, ძალადობით ასახლებდა დიდი ქალაქებიდან და ასახლებდნენ ამ ადამიანებს იქ, სადაც მათ არ უნდოდათ წასვლა და სადაც ისინი ფეხს ვერ მოიკიდებდნენ, დღეს ეს პოლიტიკა არის შეცვლილი და აი რამდენიმე დღეში თბილისში შევასახლებთ რამდენიმე 150-ზე მეტ ოჯახს კიდევ და ასეთი აქცია წლის განმავლობაში კიდე იგეგმება რამდენიმე ასეული ადამიანისთვის. აი ეს მხოლოდ თბილისს ვამბობ, იგივე იგეგმება უახლოეს დღეებში ქუთაისში, ზუგდიდში წლის ბოლომდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ჩვენი პოლიტიკა, რომელიც სრულიად განსხვავდება, როდესაც ჩვენი ამოცანა არის ნებისმიერი დევნილი ცხოვრობდეს ღირსეულ პირობებში, მანამ სანამ მათ ეკნებათ სახლში დაბრუნების ღირსეული შანსი და ეს არის ჩვენი ყველა ამოცანა, მთავარი ამოცანა, ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ყველა დევნილის დაბრუნება. მანამდე სანამ ამისთვის პირობებს არ მოამზადებთ, მანამდე არ ვემზადებით ომისთვის, როგორც ამას სააკაშვილი აკეთებდა, არ მივდივართ პროვოკაციებზე, როგორც ამას წინა ხელისუფლება აკეთებდა და არ ვატყობთ მოსახლეობას შეგახსენებთ 2007 წლის დეკემბრის ბოლო იყო რაღაც ბოლო დღეები, როდესაც ბორჯომში შეხვედრაზე გამოაცხადა სააკაშვილმა, რომ რამდენიმე კვირა, ან მაქსიმუმ რამდენიმე თვე გვაშორებს ცხინვალში და სოხუმში დაბრუნებაზე და ეს რამდენიმე თვე დადგა 2008 წლის 8 აგვისტოს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გვახსოვს სოზარ სუბარი, მაესტროს ფაქტორის ბოლო სტუმარი.